საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ტრადიციულად, რა თქმა უნდა, მივესალმები ლოტო 642-ის მოთამაშეებს, ყველას, ვინც თვალს ადევნებს ტელეკომპანია რუსთავი ორს. დღეს არის სამშაბათი დღე და ცხრის ნახევარს გადასცდა, რაც რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიღებთ სტარტს, ჩვენი ურთიერთობის თვის განკუთვნილი დრო სწორედ ახლა არის და გვაქვს იმის შანსი და შესაძლებლობა, რომ გავხდეთ არაჩვეულებრივი ძალიან მიმზიდველი, კარგი, მსხვილი თანხების მფლობელები და გავათამაშოთ იქნებ სწორედ დღევანდელ დღეს ჩვენი ჯეკპოტი, რომელიც თავის ერთგულ მფლობელს უკვე აგერ ამდენი ხანია ელოდება. ჯეკპოტი რადგან ვახსენე, მოდი უფრო დავაკონკრეტებ, 722 190 ლარს ვათამაშებთ დღეისთვის და მეორე საპრიზო კატეგორიაც აუცილებლად აღნიშვნის ღირსია ჩემი აზრით, იმიტომ რომ საკმაოდ სოლიდური და კარგი მიმზიდველი თანხა სწორედ აქაც არის დაგროვებული, 365 000 ლარს ის გასცდა, შესაბამისად არ აქვს პრინციპში მნიშვნელობა ჩემი აზრით გავათამაშებთ მეორე საპრიზო კატეგორიას თუ ჯეკპოტს, ნებისმიერ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, გამარჯვებული აუცილებლად ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი იქნება. მოდით შევუდგეთ ჩვენს მთავარ საქმეს, ავახმაუროთ ჩვენი ლოტოტრონი და ამისთვის რა თქმა უნდა გადავინაცვლებთ ჩვენს ჯადოსნურ ღილაკთან. 3 2 1 და შეგვიძლია რომ დავიწყოთ უკვე დღევანდელი ჩვენი გათამაშება. ნახოთ როგორი იქნება კომბინაცია, რაც მთავარია, დიდი იმედი მაქვს, რომ ის აუცილებლად მოვა თანხვედრაში იმ ციფრებთან, რომელიც თქვენ უკვე შემოხაზეთ თქვენს ბილეთებში. ერთიანმა გახსნა დღევანდელი ჩვენი გათამაშება და შედარებით მაღალი ციფრებით და ბურთით 23-ით, ასევე წითელი ფერის მომგებიანი ბურთით ვაგრძელებთ დღევანდელ კომბინაციას. შეიძლება ითქვას, რომ უმაღლესი ციფრი არის მესამე მომგებიანი ბურთი 42, ამ შემთხვევაში ყვითელი ფერი, კვლავ ყვითელი ფერი შემოგვიერთდა 38 დაფიქსირდა და მოთავსდა დანიშნულების ადგილზე და ველოდებით უკვე მეხუთე მომგებიან ბურთს. მეხუთე ძირითად ბურთებს შორის გახლავთ 12 და გვჭირდება კიდევ ერთი სრული კომბინაციისთვის და ექვსი ძირითადი ბურთი ჩვენ უკვე დღევანდელი გათამაშების ფარგლებში ვიცით და ის გახლავთ 22. ბონუს რიცხვიც იმისთვის, რომ გავარკვიოთ გათამაშდება თუ არა მეორე საპრიზო კატეგორია და ის გახლავთ ოთხიანი. მოდი გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ, დავიწყოთ ერთით, გავაგრძელოთ 23-ით, 42, 38, 12, 22 და ბონუს რიცხვი გახლავთ უკვე ოთხი. მე ყველას, რა თქმა უნდა, გისურვებთ წარმატებას, დავიწყეთ დაბალი ბურთებით, გავაგრძელეთ საშუალო ციფრებით და შემდეგ უკვე საკმაოდ მაღლებით. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სწორედ აი ასეთი კომბინაციით შემოხაზეთ და შეავსეთ თქვენი ბილეთები და დიდი იმედი მაქვს იმას, რომ თანხები, რომელიც დღეისთვის გათამაშდა, აუცილებლად იქნება სასურველი როგორც თქვენთვის, ასევე ჩვენც აუცილებლად გაგვახარებს. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, გავიგებთ მას შემდეგ, რაც შემდგომ ხელმარცხნივ გამოჩნდება შედეგები, მაგრამ აი ეს ჩვენი საეთერო ძვირფასი დრო მინდა რომ გამოვიყენო იმაში, რომ რაღაცნაირად ყველაზე მნიშვნელოვანი მთავარი გზავნილი გავაჟღერო. ეს მთავარი გზავნილი ხშირ შემთხვევაში უკავშირდება იმას, რომ იმისთვის, რომ თქვენ ჩაერთოთ ლოტო 642-ის გათამაშებაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ბილეთები. ბილეთების შეძენას თქვენ სხვადასხვა გზით და საშუალებით შეძლებთ, შეგიძლიათ ელექტრონულად შეავსოთ სახლიდან გაუსვლელად ისინი, მისამართზე www.loto.g, ასევე ლოტოს ჯიხურებში და სერვის ცენტრებში თქვენ ასევე შეძლებთ, რა თქმა უნდა, ლოტო 642-ის ბილეთების შეძენას. სხვათა შორის, მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი დაბლებიდან მაღლებში გადავინაცვლეთ და რაღაცნაირად არ ვიცოდი როგორი შედეგები იქნებოდა, ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, საკმაოდ კარგი შედეგებით ვაგვირგვინებთ დღევანდელ საღამოს. გავათამაშეთ მესამე საპრიზო კატეგორია 6733 ლარი. მოიგო სამმა ადამიანმა, ხოლო მოგება ბილეთზე შეადგენს 2244 ლარს. სამივე ადამიანს, რა თქმა უნდა, ვულოცავ და მეოთხე საპრიზო კატეგორიაც გავათამაშეთ, 1511 ლარი მოიგო ერთმა ადამიანმა, ამიტომ თითოეულ მათგანს ვულოცავ და ჯადოსნური სიტყვებით დავამთავრებ თქვენთან ურთიერთობას, იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება, რა თქმა უნდა, შეუძლია ყველას, ამიტომ იაქტიურეთ დროებით.